ეს ამბები დღეს გუჩაბათია ეთერშია გადაცემა იქი მიგვიჩენს მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას სტეფნაძეა დღეს ვისაუბრებთ ჩვენს ეთერში თუთა ყვებასთან დაკავშირებით მის მნიშვნელობაზე რომ რამდენად მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის თუთა ყვება ასევე მინდა აღვნიშნო რომ აგვისტოს თვეში აღინიშნება თუთა ყვების კვირეული და ამ კვირეულს ჩვენს უერთდების ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით და შევეცდებით რომ ჩვენი გადაცემის მეშვეობით კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მშობლებს თუთა ყვებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება გადაცემის სტუმარს, ჩვენ სტუმარი გახლავთ ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის ჯო ჰოსპიტალის ექიმი პედიატრი ნატო სანადირაძე. მოგესალმებით ხალბატონა ნატო, მადლობას გიხდით ჩართვისთვის. მეც მადლობთ მოწვევისთვის. მადლობა. თავდაპირველად რომ უხსნათ, ანუ რამდენად მნიშვნელოვანი არის თუთა ყვება და რა სარგებლობა მოაქვს თუთა ყვებას როგორც დედისთვის, ასევე ბავშვისთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ყველამ კარგად ვიცით, რომ დუდუთი ყვება, ეს არის უალტერნატივო ყვება. ის არის საუკეთესო ბავშვის ორგანიზმისთვის, დედის რძე. რაც არ უნდა ძვირადღირებული საკვები იყოს, არც ერთი საკვები არ უზრუნველყოს ბავშვის ისეთ სრულყოფილებას, როგორც მორალურად, ისე ფიზიკურად, როგორც დედის რძე. ამიტომ დუდუთი ყვების პროპაგანდა ჩვენი ამოცანა არის, განსაკუთრებით პედიატრების. ვთქვით, ყოველმა დედამ შთააგონოს თავის თავს ჯერ კიდევ ორსულობის პერიოდში, რომ როცა ბავშვი დაიბადება, განეწყოს, რომ ყვებოს თავისი რძით. ეს აუცილებელია ბავშვისთვის, მისი ჯანმრთელობის ჩამოყალიბებისთვის. დედის რძე შეიცავს ნივთიერებებს, რომელიც იცავს ბავშვს სხვადასხვა ინფექციებისაგან. შეიცავს ანტისხეულებს, რომელიც აძლიერებს ბავშვის იმუნიტეტს. დედის რძე და დუდუთი ყვება აუცილებელია დედისთვისაც, ის დედასაც იცავს გარკვეული ინფექციებისაგან, განსაკუთრებით მშობიარობის შემდგომი გართულებებისაგან, სისხლის დენებისაგან. წარმოადგენს პროფილაქტიკას სიმსივნური პროცესების სადმე. ამიტომ დუდუთი ყვება არის უალტერნატივო. საგებია. ხალბატონო ნატო, აი როგორ უნდა დავიწყოთ თავიდან? ახლა ახალი მშობლების პირველი კითხვა არის ზუზუთა ყვება. თავიდან აი რა დროს ხდება და რა ასაკამდე არის რეკომენდირებული ასე ვქო ზუზუთა ყვება? რაღაცა აი ზოგიად ნას 2 წლამდე, 3 წლამდე და აი ასაკით რომ აღნიშნოთ რომელი არის უფრო რეკომენდირებული. ზუზუთი ყვება იწყება თუ კი ამის საშუალებას გვაძლევს როგორც ახალშობილი, ასევე მშობიარე, მაშინ პირველივე საათებიდანვე, დაბადებიდან პირველ საათებიდანვე. და რაც უფრო ადრე დაიწყება ზუზუთი ყვება, ეს განაპირობებს დედის რძის წარმოქმნის უნარს. ამიტომ რაც უფრო ნადრევად მივიყოთ ზუზუსთან ბავშვს, მით უფრო ლაქტაციის პროცესი უფრო იქნება აქტიური. ზუზუთი ყვება გრძელდება საერთოდ თანამედროვე სტანდარტებით 2 წლამდე შეუძლია ბავშვს წოვოს დედის რძე. რა თქმა უნდა, სხვა საკვებთან ერთად. ესეგებია. როდის არ არის, ანუ არის ხოლმე, როდესაც დედები ვერ აჭმევენ ბავშვს, აი როდის არ არის რეკომენდირებული ჩვილისთვის ზუზუთა ყვება? და შემთხვევაში არ შეიძლება. ეს არის იშვიათი შემთხვევები, თუ არის რაღაცა თანდაყოლილი გენ პათოლოგიები, რომელიც ხელს უშლის, რომ ბავშვმა განახორციელოს წოვის აქტი. ეს შეიძლება იყოს გამწვეული თანდაყოლილი დეფექტები, როგორც არის კურდღლის ტუჩი, ბლისასა, როცა ბავშვი ვერ წოვს, არ აქვს მოჭიდების უნარი ძუძუზე. ასევე დედის არის ზოგიერთი რამდენიმე ერთეული დაავადება, როცა დედას არ შეუძლია მოაწოვოს ბავშვს ძუძუ. ეს არის მაგალითად ტუბერკულოზის აქტიური ფორმები, შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომები, რომლებიც წარმოადგენს წინამდებჩვენებას ზუზუთი ყვების. და სხვა ისეთი წინამდებჩვენებები იშვიათია. ეს შეიძლება გამოწვევილიყოს მხოლოდ დედის ნაკლებ მონდომებით, რომ აწოვოს ბავშვს ძუძუ. გასაგებია. ყველაზე მთავარი კითხვა, რაც მშობლებს აწუხებს ხოლმე, აი როდის და რა სიხშირით უნდა მიიღოს ბავშვმა საკვები? ანუ ზუზუთი ყვება იგულისხმება, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში. ალბათ ასაკსაც აქვს მნიშვნელობა და პერიოდს. ამაზეც ვსაუბროთ. ზუზუთი ყვება იმიტომ არის მოსახერხებელი და კომფორტული, რომ როცა უნდა, მაშინ უნდა ჭამოს. ყველაზე კარგად ბავშვმა იცის, როდის უნდა ჭამოს. ამიტომ ისე რომ
ხუთჯერ ჭამოს, ათჯერ ჭამოს, ეს ბავშვია დამოკიდებული. რაც უფრო ხშირად წოვს ბავშვი ძუძუს, რძე უფრო კარგად წარმოიქმნება, ძუძუთი კვება არის კარგი, იმიტომ რომ საათობრივი ინტერვალების დაცვა არ არის. შეუძლია ბავშვი ეჭამოს 3 საათში, შეიძლება შეჭამოს 10 წუთში. ეს დამოკიდებულია მის განწყობაზე. ანუ ინდივიდუალური არის ეს, იმიტომ რომ ზოგი რა თქმა უნდა. კი, ასე რომ დიდი ახლა სტანდარტები, რომ ბავშვმა უნდა ჭამოს ძუძუ 2 საათში, 3 საათში არ არის. როცა უნდა, მაშინ უნდა ჭამოს ძუძუ. მაგიტომ არის ხელსაყრელი ძუძუთი კვება. დასაგებია. ხალბატონო, ნატო, აი ლაქტაციის დროს როგორ უნდა იკვებოს დედამ, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის. რა ეკრძალება აი ამ დროს ქალს და რა არ ეკრძალება თუ არის საკვები რაც არ უნდა მიიღოს. ძუძუთი კვების დროს დედას ახლა დიდი მკაცრი რეგლამენტი მისკვებაზე არ არის აუცილებელი. უბრალოდ არ უნდა შეჭამოს ისეთი, რაც ძერზე რაღაც ან გემოს შეუცვლის, აი სანელებლიანები მაგალითად ზედმეტი ნივრით ან ზედმეტი წიწაკით, რომ უცვლის გემოს ძერზე და ბავშვისთვისაც ეს არახელსაყრელი არის. Ну, дудусовის პერიოდში, რა თქმა უნდა, უარი უნდა თქვას, თუ რაიმე მამნე ჩვევარდეს, რა იგულისხმება აქ თამბაქოს და ალკოჰოლის მიღება. თორემ დიდი მკაცრი დიეტა ჩვეულებრივ ყველაზე უნდა იყოს დედა, კაცრი შეზღუდვების გარეშე. გასაგებია. ხშირად აქვს ხოლმე ასეთი კითხვა მშობლებს, რომ აი როგორ უნდა მივხვდეთ იღებ თუ არა ჩვილის საკმარისი რაოდენობის საკვებს, რომ ეს ეხება რა თქმა უნდა ბუნებრივ კვებას, რადგან ხელოვნური კვების დროს ხდებით ბოთლში რამდენია გასაზღვრული და ასე თქვა უნუფასირებს. იმ შემთხვევაში როცა არის ძუძუთა კვება ვერ ხვდებით, ანუ ეს როგორ უნდა განსაზღვროთ დედამ, ანუ რამდენად მიიღო ბავშვმა საკვები საკმარისი რაოდენობის საკვები? სამწუხაროდ დედებს ძირითადად თითქოს ეჩვენება თითქოს თავისშვილს არ ყოფნის რძე, რომ ეს თავის რძე არის წყალივით, არ არის ისეთი ცხიმიანი, ეს არ არის ძირითადი მაჩვენებელი ყოფნის თუ არა. ძირითადი მაჩვენებელი დედის რძე ბავშვს ყოფნის თუ არის ის თუ არის არსებობს ასეთი მშრალი პამპერსის სინდრომი. თუ ბავშვი ნაკლებად გამოყოფს შარდს და პამპერსი არის მშრალი, ეს ნიშნავს, რომ იმან ვერ მიიღო საკვები საკმარისი რაოდენობით. ასევე ფერზე ზოგ ბავშვები, რომლებიც არასაკმარისად ღებულობენ დედის რძეს, უფრო მოყვითალო ელფერი აქვს განსაკუთრებით ჩვილობის ასაკში, ეს ნიშნავს, რომ ის საჭირო კალორიებს ვერ იღებს. დამოკიდებულია განავლის ფერზე, აი ხშირი მწვანე განავალი მიუთითებს, რომ ბავშვს არ ყოფნის საკვები, მაგრამ ძირითად შემთხვევაში ყველა ბავშვ დედის საკვები, თუკი დედა სწორად მის საკვებს ყოფნის, არ არსებობს რომ არ იყოს. თუკი მოინდომებს დედა. კი. გასაგებია. აი ახალ ბადამშობლების განმოსახედიდან მინდა გითხოთ, ხშირად ექნებათ ხოლმე პრობლემა ლაქტაციასთან დაკავშირებით და აი როგორ შეიძლება ამ დროს აი პრევენციით როგორ მოვაგვაროთ? არის რომ არ აქვს საკმარისი რძე და ანუ ეს ლაქტაციის პრობლემები არის თავიდან ხშირ შემთხვევაში. და ამის პრევენცია შეიძლება რამით რომ დავითვლოთ თავი და მოგვარებული იყოს ეს პრობლემა თავიდან. ლაქტაციის გაუმჯობესებას იწვევს სწორი მოჭიდება ბავშვის ძუძუზე. დედა პირველ რიგში ფსიქოლოგიურად უნდა განეცდოს, რომ მას ეკავს რძე, რომ მისი შვილი აუცილებლად ვაჭირებს თავის რძეს და ამიტომ ფსიქოლოგიური ფაქტორი ყველაზე მთავარი არის აქ ფსიქოლოგიური ფაქტორი და ნორმალური კვება. და ყველა დედა სავს რძის წარმოქმნის უნარი განსაკუთრებით ახლა ისუათი შემთხვევებისა, რომელიც შეიძლება თითოეულად ჩამოითვალოს. აგალაქტი არ არსებობს ქალებში, ისუათი არის. არის სწორი მოჭიდება და სწორი რეკომენდაციები, რაც ჯერ კიდევ ორსულობის პერიოდში უნდა მივაწოდოთ დედას, მომავალ დედებს. გასაგებია. და ყველაზე ძალიან ბევრი დედის პრობლემა არის და აი რამდენად შეიძლება თვითნებურად დაანებებინო ბავშვ ძუძუს თავი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ზოგი 6 თვეში ანებებინო, ზოგი 3 თვეში. ეს დედამ თვითონ რა მიიღოს გადაწყვეტილება თუ ექიმის დანიშნულებით და როგორ ხდება აი ეს გადაწყვეტილება? არა, არავითარ შემთხვევაში არ უნდა და თუ დედას რძე აქვს და ბავშვი აქვს სურვილი რომ ძუძუ წოვოს, არ არსებობს რაიმე დაბრკოლება, რომ დედამ ბავშვს დაანებებინოს წლამდე განსაკუთრებით ბავშვის ზუსტად. კი, ის 6 თვიდან
იღებს დამატებით საკვებს, მაგრამ ის დედის რძე მაინც არის მისთვის ყველაფერი. ამიტომ თუ რაღაცა უკიდურესი მდგომარეობა არ არის, უნდა დავანებებინოთ ძუზეთ არის. არც ერთი სამსახური არ არის იმათ, რომ ბავშვი მივატოვოთ ძიძასთან და ძუძუს მოვაციოთ. ეს არის ისეთი ფსიქოლოგიური ტრავმა ბავშვისთვის. კი ბატონო, და მინდა გითხოთ ასევე, ხშირად ანაცნობენ ხოლმე გარდა დამატებითი საკვებისა, რომელსაც ყიდულობ აფთიაქში, ძროხის ძით ბავშვის წყებას. რამდენად სასარგებლო არის ძროხის ძე ამ შემთხვევაში და ერთად თუ შეიძლება, ასე თქვა, ძუძუს საკვების დროსაც მიიღოს ჩვილმა ძროხის ძე და ასევე ბუნებრივი? ძროხის ძე არის ძნელად ასათვისებელი ბავშვის ორგანიზმისთვის. და ძროხის ძე თანამედროვე შეხედულებებით 2 წლამდე არ არეკომენდირებული, იმიტომ ის იწურება ბავშვის ორგანიზმის ფერმენტული სისტემა მონელების პროცესის დროს. ამიტომ თუ აუცილებლობა და რაღაცა ის არ არის, ძროხის ძესთან თავს ვიკავებთ. უფრო ხმარობთ ადაპტირებულ ნარევს, რომელიც თავისი შემცველობით დედის ძეს უახლოვდება. ესეც უკიდურეს შემთხვევაში, როცა სხვა გამოსავალი არ არის. გასაგებია. და გადაცემის ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ შევაფასო და შევაჯამოთ და რეკომენდაციები და რჩევები მივცეთ მშობლებს, რომლებიც ჩვენ ახლა გვისმენენ და ასევე მინდა ვისაუბროთ რამდენად მოქმედებს ლაქტაციის პროცესზე დედის განწყობა და ემოციები და რა რჩევებს და ასე ვთქვათ დარეგებებს მიცემთ მშობლებს. და ამით შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი განწყობა. დედის განწყობა და ემოცია არის პირველი. უარყოფითი ემოცია და სტრესი იწვევს პირველ რიგში აი დედის შემცირებას და შეიძლება სრულად გაქრობას. ამიტომ დედა ყოველთვის უნდა იყოს პოზიტურად განწყობილი, ოჯახის წევრებმა უნდა შეუწყონ ხელი მეძუძურ დედას, რომ ისი გარემო იყოს ადაპტირებული ისე რომ ბავშვმა მიიღოს სრულფასოვანი საკვები და ეს სრულფასოვანი საკვებს მიიღებს იმ შემთხვევაში, თუ არის დადებითი ემოციები, არ არის სტრესები და ასე შემდეგ. და რამდენად მოქმედებს ასევე დედის ძილიც მინდა გითხოთ, ანუ აი რჩევის სახით უმიცელი მშობლებთან სტრესთან დაკავშირებით თვითა ძილს თუ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში და თქმა უნდა დედა უნდა ეცადოს იმ შუალედებში, როცა არ არის პატარა ზინა, თვითონაც დაიძინოს, რომ დაძინება აღადგენს მის ძალებს, აღადგენს ძის წარმოქმნის უნარს და ამიტომ აუცილებელია მოწესრიგებული ძილი დედისთვის, მეძუძური დედისთვის. ამიტომ უნდა შეუწყოთ ყველა მხრივ ოჯახის წევრებმა და წაიძინოს ცოტა. არა მარტო საკვები, ესე იგი ცივი გარემოც მნიშვნელოვანია ამ პერიოდში დედებისთვის ლაქტაციის დროს, როგორც ვთქვით. ქალბატონო ნატო, მადლობა ძალიან დიდი, რომ გამონახეთ დრო და ასეთ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ რჩევები და რეკომენდაციები მივაწოდეთ ჩვენს მსმენელს. მადლობას გადაგემშვიდობებით. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ძუძუს საკვებასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის როგორც ბავშვისთვის, ასევე მშობლისთვის. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლდათ ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის ჯელ ჰოსპიტალის ექიმი პედიატრი ნატო სანადირაძე. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო ნატო, დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგებრუნდებით. კაკაცადებით.